ომარიკო ტრონსიკით ნუ დარბიხარ, ჩაიცვი შარბალი. დროზე. აუ, ვერ ვიპოვე. რა ვერ იპოვე, ვერ გავიგე, მანდ არის უჯრაში. გაახილე თვალები. საით მიემართება დედაშვილი? რა ვიცი, ერთი ატყდა მაღაზიაში წამიყვანეო. ფილმ ჰაუსში. ჰარი პოტერის და ანიმეს რაღაცები უნდა ვიყიდო, ასე თქვა. მერე ფული საიდანაა აქ? თუ შენ უნდა უყიდო? საიდან და გამოუგზავნა მზიაბებო მსოფლიდან. თავისი პენსიის ნახევარი. ჩავიცვი. ვსიო, წავედით მაშინ. გამარჯობა. ანიმეს სათამაშოები მინდა და ჰარი პოტერის ჯადოსნური ჯოხი. გამარჯობა პატარა ბიჭი, ჯადოსნური ჯოხი გინდა? ვინ უნდა მოვაჯადოვოთო? უფ, მოსაჯადოვებელის მეტი რა არის ჩემო კარგო. <laughs> ყოველ მეორე ნაბიჯზე. აი მიმართელი ხართ ქალბატონო. <laughs> აი ბიჭი ნახე, ეს არის ჯადოსნური ჯოხი. ამას რო ესე მოიქნივ, ყველაფერი ასრულდება. მართლა? აბა ხო არ მოგატყუებ. დედა რა კაი მაღაზია გაუხსნიათ კაცო. გოგონა, იქით მომეწონა სამურაის ხმალი. ხო და რამდენიმე დღეში, კაი კვირის ბოლოს გამოვივლი, ვიყიდი გადამინახე. მოხვიდით? მანახე აბა რა იყიდე. აუ, ანასტასია, ნახე რა მაგარი ჯოხი ვიყიდე ჰარი პოტერიდან. თან იმ ქალმა მითხრა, რომ ჯადოსნურიაო. ნეტა არ უბერავდე რა. გამოთაყვანდი სულ. აუ, ანასტასია, სტუპიფაი. დედა, მაგარი გაბერილი აქვს შენ შვილს. აუ, წელი გამიკავდა.